მართლმადიდებელი მრევლი ბათუმში აქციებს დილიდან გეგმავს, ისინი 26 აგვისტოს გეიახლომის ჩატარებას ელოდებიან. ბათუმის საკათედრო ტაძარში სასულიერო პირი და მრევლი 25 აგვისტოს საღამოს შეიკრიბნენ, რის შემდეგაც მცდელობა მოაწყვეს და რუსთაველის გამზირზე მდებარე წმინდა ბარბარეს სახელობის ეკლესიასთან გადაინაცვლეს. აქ მდებარეობს სასტუმრო შერატონი, სადაც სასულიერო პირების განცხადებით 20-დან ჩამოსული ჰომოსექსუალები არიან. აქციის მონაწილეებმა გადაკეტეს ბათუმის მთავარი ქუჩა და წაიკითხეს ლოცვა. საპატრულო პოლიციის ავტომანქანა მიმდებარე ტერიტორია მას შემდეგ დატოვა, რაც ერთ-ერთ პატრულს აქციის მონაწილეებმა თხოვნით მიმართეს. მართლმადიდებელი მრევლი ბოლოს ბათუმის მერიასთან მივიდა, სადაც განცხადება ბათუმის მერმა რობერტ ჩხაიძემაც გააკეთა. მისი თქმით, მერია ადასტურებს, რომ ამ ტიპის აქციის გამართვის წინააღმდეგია. Შეგახსენებთ, ბათუმში გეიახლომის შესაძლო გამართვას მართლმადიდებელი მრევლი აპროტესტებს დღეს დილიდან, ისინი შეკრებას და აქციის გამართვას გეგმავდნენ. ამ თემასთან დაკავშირებით ბათუმიდან ჩვენი ჟურნალისტი ნანუკა იორდანიშვილი ისაუბრებს. Batumshi sastumro sheratonis tsin antutebshi ikribebian martmadzebeli mrevli akveri samdrovobis tsarmomadgenlebi mat aks informatsia rom sheratonshi arian dabinavebulebi homoseksualebi romelis tapizeben saprotesto sholobit kuchebis movlas isini aprotestebden da amboben rom es aris garpnileba da koqanas romsats utqes demografiis problema sotsialno utqobdes aseti sholobebis da aseti protestebis წარმართოს. ისინი ამბობენ, რომ შესაძლოა ჰომოსექსუალისტთა აქცია ჩატარდეს დღის საღამოს. ისინი პროტესტის ნიშნად განან ეკლესიასთან და მათი პროტესტი, როგორც თვითონ ამბობენ, იქნება მშვიდობიანი და ისინი მხოლოდ ილოცებენ ამ ადამიანებისთვის. ბათუმიდან ჩვენი ჟურნალისტი ნანუკა იორდანიშვილი საუბრობდა, სადაც გეიახლომის შესაძლო გამართვას მართლმადიდებელი მრევლი აპროტესტებს. ნეპალში კი ათასობით არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის მქონე ადამიანმა ქვეყანაში პირველი საერთაშორისო გეიახლომი გამართა. დემონსტრანტები ჭრელ კაბებში იყვნენ გამოწყობილი, აღლუმს ნეპალის პარლამენტის წარმომადგენელი უძღვებოდა. სუნილ პანტი არამარტო პარლამენტის წარმომადგენელი, გეების უფლებების დამცველი ორგანიზაციის დამფუძნებელიც გახლავთ. პოლიციის თანამშრომლებმა განაცხადეს, რომ აღლუმს 2000-მდე ადამიანი ესწრებოდა. ნეპალში უფრო მცირე მასშტაბიანი გეიახლომები აქამდეც იმართებოდა. თავდაპირველად მსგავსი აქციები საზოგადოების პროტესტს იწვევდა. პოლიციის თანამშრომლები დემონსტრანტებს არბევდნენ. ახლა კი ქვეყანაში გეების უფლებების დამცველი ორგანიზაციებიც კი ჩამოყალიბდა. შესაძლოა უახლოეს მომავალში ერთსქესიანთა ქორწინება კონსტიტუციით გარანტირებული უფლება გახდეს. ქვეყანაში შემოსავლის ძირითადი წყარო ტურიზმია და როგორც ჩანს მთავრობის წარმომადგენლებს მსგავსი აღლუმების მოწყობა ტურისტების მოსაზიდად უნდათ. ნეპალში გეიახლომზე დასესწრებად ათასობით ტურისტი ჩავიდა. სოხუმისა და ცხინვალის დეფაქტო რეჟიმები დღეს რუსეთის ფედერაციის მიერ აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარების დღეს აღნიშნავენ. სოხუმში თავისუფლების მოედანზე დღეს საზეიმო კონცერტი გაიმართება, სადაც აფხაზი და კრასნოდარელი მუსიკოსები მიიღებენ მონაწილეობას. მოგვიანებით კონცერტი მოჰაჯირების სახელობის სანაპიროზე ჩატარდება. ცხინვალში კი საზეიმო ღონისძიებები 25 აგვისტოს დაიწყო და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის საერთაშორისო აღიარების თემაზე კონფერენციაც გაიმართება. დღეს დეფაქტო რესპუბლიკაში ავტოგარ ბენი ხოლო ცხინვალის ცენტრალურ მოედანზე სახალხო სეირნობა მოეწყობა. ასევე დაგეგმილია მრგვალი მაგი და რუსულ-ოსური ურთიერთობის თემაზე. მოგვიანებით კი ცხინვალის თეატრალურ მოედანზე ანსამბლი ცისფერი ბერეტები კონცერტს გამართავს. რუსეთის მიერ ორი წლის წინ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარებას დღეს საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებიც გამოეხმაურნენ. ამ თემასთან დაკავშირებით ამ წუთებში პარლამენტის შენობაში ბრიფინგს პარლამენტის ვიცესპიკერი პაატა დავითაია მართავს. მოსკოვმა აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა საქართველოსთან ომის დასრულებიდან ორ კვირაში 2008 წლის 26 აგვისტოს აღიარა. ამ თემაზე განცხადება რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტმა დიმიტრი მედვედევმა გააკეთა. რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენელმა სხვადასხვა საჯარო გამოსვლისას აღნიშნავდნენ, რომ ეს გადაწყვეტილება კონფლიქტის დასარეგულირებლად ერთადერთი მართებული გადაწყვეტილება იყო. დღემდე დე-ფაქტო რესპუბლიკის დამოუკიდებლობა რუსეთთან ერთად მხოლოდ ნიკარაგუამ, ვენესუელამ და ნაურუმ აღიარა. Грузинское руководство в нарушении уставов.
Snobili irlandiuri jgupi ziutus vocali bonum Dimitri Medvedev Sochi shekhta upro gvian ki man rusi musikosebisgan ghia tserilits miigo sadats natkomia rom rusetshi politsiuri cenzura rock musikis sferose da ekologiazets vrtseldeba bonum tsukhareba gamotkva imasdan dakavshirebit rom rusi musikosebis tserili prezident Medvedevtan shekhvedramde ver miigo upro skandaluri aghmochnda bonus koncerti romelsats 60000 adamiani esreboda militsiam ert-ert upreba damtsol organizatsias komplektan aktsiis gamartvis upreba ar misca. Rusi musicosebis ertmanatsilma bonus rusetshi arsebuli cenzuris shesaghab ghia tserili gadastsa. Tsnobeli irlandiuri jgupi ziutus solisti bono Dimitri Medvedevtan Sochi gamartuli shekhvedris shemdeg Moskovshi sabchota kavshiris qopil prezidents Mikhail Gorbachevs Novaya gazetas jurnalistsa da musikalur kritikos Artem Troitskis shekhda. Troitskim soplioshi tsnobil momgheral rusi musicosebis erti natsilis mier khelmotserili ghia tserili gadastsa. Tserilshi natkvamia rom rusetshi politsiuri cenzura rock musikis sferosa da ekologia ცვრცელდება. Რუსი მედიის ცნობით, ტროიცკისა და ბონოს შეხვედრას ესწრებოდა ასევე ცნობილი რუსი ჯგუფის დეტეტეს სოლისტი იური შევჩუკი, რომელმაც ღია წერილს ხელი მოაწერა. Წერილში ასევე საუბარია, რომ რუსეთში მუსიკოსებს მათი სიმღერის ტექსტების შინაარსის გამო აპატიმრებენ და აშინებენ. Bonum tsukhareba gamotkva imastan dakavshirebit, rom rusi musikosebis tserili prezident Medvedevtan shekhvedramde ver miigo. Troitskis rom shezleboda es tserili chemtvis prezidenttan shekhvedramde gadmoitsa Dimitri Medvedevs mas autsileblat gadavtsemdi. Tsukhva rom ase guian mokhta qvelaperi. Aghnishna bonum. Skandalis gareshi archaulia YouTube koncert sportul kompleks Luzhnikepshits. Militsiam upleba damtsol organizatsia Amnesty International kompleksan aktsiis gamartvis upleba ar mitsa. Tavat koncertze romelsats 60000 adamiani estreboda, bonom ganatskhada rom aghptovanebulia Mikhail Gorbachovita da Yuri Shevchukit, romelits bolodros aktivurad monatsileobs adamianis uplebebis datsvis motkhovnit gamartul aktsiebshi. Თქვენ შესანიშნავი ქალაქი გაქვთ საოცარი ხალხითა და არტისტებით. აქ ცხოვრობს საოცარი მომღერალი იური შევჩუკი, განაცხადა ბონომ. Irlandiilma musikosma DDT solistan ertad duetshi tsnobili hiti Knocking on Heaven's Door shiasrula. Simghera sakompaniments Yuri Shevchukis jgupis tsevrebi utsevdnen.